ცოტა და ისია ქარი და ისე გავიქცეთ, აი. აი ეს. ანუ დავარეგე დავაკომპენსირე. ბიჭო, გააკომპენსირებ ამ ქარი იქიდან არა, შეიძლება დაგიტრიალოს ცოტა. აქ უყურე რამ ხელაკლდია შეჩემ წამოეცმო ყრუჭი. ეგარა ცოტა შენი ფრთხილი. მე საქით მოხდები. Once the bright sun. Okay. 3 камера is working. ჩართულია. 3 2 1 go. Go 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 go. Go. Bro. Man, bro. Yeah. Man, bro.